მოგესალმებით ჩემო მეგობრებო და როს არხის სტუმრებო და როს არხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტარო არხზე და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე სიტუაცია რომელიც ჯეკპოტივით გაგახარებთ აბა ნახოთ მომავლის სიტუაცია ნახოთ ერთი რა სიტუაცია ეს რაც გაგახარებთ მომავალში აი ძალიან აბა ნახოთ რა არის ის სიტუაცია რომელიც ძალიან გაგახარებთ ახლ მომავლიდან ნახოთ ჩვენ პირველ რიგში შევეკითხოთ როგორ გწნობთ თავს თქვენ ეხლა როგორ ხართ აქ ჩანს რვიანის მონეტები თქვენი მცდელობა თქვენი რუტინული სამუშაო თქვენი ფიქრი რაღაც მონდომება, რომ თქვენ მიაღწიოთ აი თქვენ შანაფიქს, მაგრამ ხელისშემშლელი ფაქტორი გაქვთ. სიტუაცია, რომელიც აი ესე მარწუხებივით გეხვევათ, იცით და გასახანს არ გაძლევთ. ამ სიტუაციას აქვს რაღაცა ისეთი დაცვა. Ну, რაღაც შეიძლება ეს პიროვნებიდან მოდიოდეს ეს სიტუაცია, პიროვნება გიქმნიდეთ ამ სიტუაციას. Ai რაღაც ხელშეუხებელია თითქოს, თითქოს აი ვერავინ ვერ მოქმედებს აი ამ სიტუაციაზე, რომ შეცვალონ. Სანამ თვითონ რაღაც იძულებული არ გახდება ეს სიტუაცია, რომ შეიცვალოს. Და სიტუაციებს და გზასვლის რა განსაცდელი, ხო? ნახოთ აბა, რა განსაცდელი ჩანს, რომელმაც უნდა გაწმინდოს ეს გზა, რომ თქვენ მიხვიდეთ აი იმ ასე ვთქვათ დიდ სიხარულამდე, რომელიც გელოდებათ. თქვენ გიჩანთ აი აქ ჩაკეტილობა, ეს არ გიშვებთ. გაჩვენოთ, აი ნახეთ. ხმლების მეფე, აგრესიული ადამიანი, ან ადამიანი, ან სიტუაცია, რომელშიც უბრალოდ ჩაკეტავთ. დაბლოკილი ხართ აი ამ სიტუაციის გამო. Ნახოთ შემდეგ თქვენი მონდომება რომ დააღწიოთ თავი. Თუმცა ამის მონდომება აქ ჩანს, აი რვიანის მონეტები თქვენი მონდომება, თქვენი აქტივობა. Ძალიან ლამაზი დასტაა, ხო? ხო მეთანხმებით ნახეთ როგორია. თქვენი მონდომება ჩანს რომ დააღწიოთ თავი. Აბა ნახოთ ეს მონდომება რამდენად ეფექტურია, რომ როგორ იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. Კი, ჩემო კარგო. Ნახეთ კვერთხების ტუზი ამოვიდა. კვერთხების ტუზი კი ეს არის სურვილის ასრულება, ჩანაფიქრის ასრულება. აი როგორი გაფოთლილი რტო ჩანს, ხედავთ? ხელში გიჭირავთ სამყაროდან მოდის დახმარება, სურვილის ასრულება. თქვენი სურვილი განხორციელდება, რაც გაქვთ ჩაფიქრებული. აბა ნახოთ ახლა შევხედოთ ამ სიტუაციას, რომ დააღწევთ თავს. Мере რა მოხდება? Იმიტომ რომ ჩვენ მივდივართ ახლა, ვუახლოვდებით აი იმ დიდ ბედნიერებას, რომელიც მოდის თქვენკენ. როგორც დასაწყისში ვთქვი, ჯეკპოტივით რო გაგახარებთ, აბა ნახოთ. Ნახოთ რა არის ეს დიდი ბედნიერება. Ნახოთ შევხედოთ. მივიდეთ იქამდე, მივუახლოვდეთ ნელ-ნელა. ეს ყველაფერი თქვენს ბედის ხაზია. როგორც თქვენ მიდიხართ აი ამ გზაზე, ისე მივუახლოვდეთ ახლა ჩვენ ვკითხულობთ, ხო? ვკითხულობთ ამ თქვენს ბედის ხაზზე დაწერილ ინფორმაციას. ნახეთ, აქ ჩანს კვერთხების ორიანი. რაღაცა გაბრკოლებთ. გადალახვა ჩანს აი ამ დაბრკოლების, მაგრამ მაინც ნაბიჯს ვერ დგამთ, იმიტომ რომ წარსულში კიდევ არის რაღაცა დარჩენილი, რაღაცა კუდები. Წარსულის კუდები, რომელიც გიშლით ხელს თქვენ. თითქოს აი ხედავთ უკვე, ხედავთ უკვე სადაც არის, აი თქვენია თქვენი ის მომავალი, რამაც უნდა გაგაბედნიეროთ, რამაც უნდა გაგახაროთ. უკვე ხედავთ კიდევაც, მაგრამ გიშლით ხელს, რომ ნაბიჯი გადადგათ. თქვენი მონდომება ჩანს, თქვენი ძალა ჩანს, თქვენი სურვილი ჩანს. ეს უკვე მთავარია, როცა სურვილი აქვს ადამიანს, იქ უკვე ნაბიჯის გადაიდგმება და ყველაფერი. Ნახოთ აბა, ხელისშემშლელი ფაქტორები.
ხელი შემშრელი ფაქტორი აქ ამოვიდა, მაგრამ ხელშემწყობი ამოვიდა. ნახეთ, აი რა მოიჩქარეს თქვენკენ. დიდი წარმატება. მეშვიდე არკანი ამოვიდა დიდი წარმატების სახით. Მოიჩქარეს თქვენკენ და ეს როგორ რაღაცა, იცით? Აი სამყაროდან მოდის მრავლობითი საჩუქარი, მრავლობითი მადლი, აი ეს ვარსკვლავები არის მადლი სამყაროდან. Და თქვენ იმსახურებთ ამ ყველაფერს, ამ საჩუქარს სამყაროდან. Იმსახურებთ და მიიღებთ კიდევაც. Იმსახურებთ და მიიღებთ კიდევაც. Აბა ნახოთ. Გზაზე მოდით ახლა ისინი ავიღოთ და დავსვათ ახალი შეკითხვა. Ბედის ხაზზე. Ბედის ხაზზე რა მოდის თქვენთვის შესახვედრად? Აი დიდი სიხარული რომ ვახსენეთ დასაწყისში. Რა მოდის თქვენთვის ბედის ხაზზე? Თქვენ შესახვედრად ნახოთ. ნახოთ. Აქ ჩანს თასების მეფე. Თასების მეფე, იცით? ეს რა არის? ხო, თასების მეფეა კი. ნახეთ როგორ ჩანს. მეფეა. მეფეა მგზნობიარე, ემოციური, ჰუმანური, კეთილი. ველმოქმედი. Ძალიან იცით როგორი? Რბილი ხასიათების მოსიყვარულე. Შეიძლება ადვილად შეუყვარდეს ადამიანი. Ძალიან გულწრფელი. Ნახოთ, რასთან დაკავშირებით ამოვიდა ეს ადამიანი ამ ბედის ხაზზე. Აჰა, ორი მეფე ამოვიდა თქვენს ბედის ხაზზე. Კვერთხების მეფე და თასების მეფე. Დიდი ენერგია ჩანს, წარმატება ჩანს. Და იცით როგორი წარმატება? Თან რაღაცა სიბრძნესაც ხებულობთ თქვენ, იცით, ცხოვრებისეულ გამოცდილებას ხებულობთ თქვენ. Აი ამ გამოცდილებით ხართ გაძლიერებული. Აი აქ არის სალამანდრას სიმბოლო. Სალამანდრა ეს არის მაგიური ნიშანი ტაროში. თქვენ ხებულობთ რაღაცა სიბრძნეს ამ ცხოვრებისეული გამოცდილების საფუძველზე. Გზაზე ჩანს აი ეს პიროვნება, აი ეს თასების მეფე, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. თქვენ თავს იკავებთ, არ ჩქარობთ გრძნობების გამოვლენაში. ეს ადამიანი კი გელოდებათ. გელოდებათ, როდის გაიღვიძებს თქვენში გრძნობა. Აბა ვნახოთ შემთხვევით ამ ურთიერთობას რა გაგრძელება იქნება. Ხომ არ იქნება შემთხვევით? Აი ესეთი ოჯახის შექმნის წინა პერიოდი ხომ არ არის ეს? აქ ამოვიდა რაინდების მონეტა. მონეტების რაინდი უბრალოდ გაგვერდებათ. მამრობითი სქესის წარმომადგენელი თქვენ გაგვერდებათ. არ ჩქარობს ნაბიჯის გადმოდგამას, მაგრამ იცის რომ უნდა დაგაგვერდეთ, შეგათვალიეროთ თქვენი ცხოვრება. Unda gaigos, ai ragaz damkvirvebeli, ai cit? Rugoz ai damkvirvebeli, vigaze gapirdeba, cheleba socialul xelshi, Facebook-se, Instagram-se, sadghats, moklet, ragatsnairat, cheleba tkven sadarbazustan modis da gapirdebat, sad midihart, vistan midihart, sad mushaobt da ase shemdeg. Es adamiani ari damkvirvebeli. Tkveni tskhovrebis, tkveni titeuli nabijis. Საოცარია პირდაპირ ძალიან ბევრი მეფეები ამოდიან და რაინდები მამრობითი სქესის 1 2 3 4 5 და თანიცით რა არის თქვენ ჩანხართ აქ? Მოდით შევეკითხოთ თქვენ როგორ ჩანხართ აქ? აბა ნახოთ თქვენ მათ შორის როგორ ჩანხართ. თქვენ ჩანხართ როგორ შეყვარებული, მაგრამ რომელზე ხართ შეყვარებული? 1 2 3 4 5. 5 ვაშკაცი ჩანს აქ. რომელზე ხართ შეყვარებული? რომელი შეიძლება იყოს აქედან? მოდით აბა ესე გავაკეთოთ ჩვენ ახლა. აი ეს შეყვარებულია, შეყვარებულების არკანი დავდოთ სულცალკე. აი ეს, ნახეთ რა ულამაზესია, შეხედეთ. ნახეთ დააგვირდით. ეს დავდოთ ასე და აი ამ რაინდების არკანები ახლა უნდა ავურიო მე ესენი. Авориот, авориот და აქ გამოჩნდება ახლა ვიზე ფიქრობთ, ვინ არის ის, რომელია?
აქედან მეფეა, რაინდია, თუ ვინ არის? Გვერდხების მეფეა, თასების მეფეა, მონეტების მეფეა თუ რომელია კიდე? Ხო, აი ესეც კიდე. Ესეც, რომელიც გაგვერდებათ. Ხო, ნახოთ აბა. Კარგად ავურიო, კარგად ავურიო. Ესე, ესე. Აი ესეც, ესეც ავურიოთ. Ესე. Ამრებით, ამდენი მამრობითის ქესის კარტი არ მოსულა ჯერ არასოდეს. Ხუთი. ხუთივე მამრობითის ქესი და თანაც იცით რა არის? აი როგორც თაყვანისმცემლები ისე ჩანან თქვენ ცხოვრებაში. Აბა ვნახოთ ერთი. ვისკენ გაქვთ გული თქვენ? შუიდან ამოვიღებათ კაც. შუიდან ამოვიღოთ. ან და ასე გავაკეთოთ. აი ესე დავაწყო. Ესე და მაგალითად აი ესე ავიღოთ. ვისკენ ხართ თქვენ უფრო? Aha, მონეტების რაინდი. Მონეტების რაინდი გაინტერესებს თითქოს. Აი ეს პიროვნება, რომელიც გაგვერდებათ. Აი ამასთან ჩანს თქვენი ურთიერთობა. Აბა ვნახოთ ახლა შემდეგ. განვაგრძოთ. Ეს პიროვნება არის დაინტერესებული თქვენით. Და ამასთან ჩანს რაღაცა ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Ნახოთ აბა ერთი, როგორ გაგრძელდება თქვენ შორის ურთიერთობა. Როგორ გაგრძელდება, რა საინტერესოა? Აქ ჩანს ზომიერება. ურთიერთობა გაგრძელდება და იცით როგორი სიტუაცია? სხვადასხვა სიტუაციაში რომ ხდება თქვენი გაცნობა. Აი მაგალითად სადღაც დაბადების დღეს ეს, სადღაც სუფრაზე, სადღაც რესტორანში, ну რა ვიცი, კაფეში თუ სხვადასხვა სიტუაციაში ხდება თქვენი გაცნობა. არ ჩქარობთ გასერიოზულებას, ურთიერთობის გასერიოზულებას. აი ესე აგვირდებით ერთმანეთს თქვენს და ისიც გაგვირდებათ. ეს ძალიან კარგია, რომ თქვენ არ ჩქარობთ აი ძალიან დაახლოებას. თქვენ წინა პლანზე გაქვთ მენტალურად დაახლოების აი საკითხი უფრო წინა პლანზე წამოწეული, რომ მენტალურად სულიერად დაახლოვდეთ, რა თქმა უნდა, ეს არის ნორმალური, ლოგიკური და ასეც უნდა იყოს. ჯერ პირველ რიგში ქალი და მამაკაცი უნდა იყვნენ მეგობრები და აი მხოლოდ შემდეგ უკვე ინტიმზე უნდა გადავიდნენ. Марто цалке აღებული ინტიმი დიდხანს ვერ ქაჩავს ასეთი ურთიერთობა. Თუ ინტიმური ურთიერთობა გადაიზრდება მენტალურ ურთიერთობაში და თუ ესე იგი სულიერი ურთიერთობა, სულიერი კავშირი, თანწყობა და ინტიმიც ერთმანეთში ჰარმონიულად არის, მაშინ ასეთ ურთიერთობას რა ჯობია? Და თუ მარტო ინტიმია და სულიერება არ გაინტერესებთ, მაშინ ეს ძალიან ხანმოკლე იქნება და დიდხანს ვერ გაკაჩავს. ვნახოთ აბა თქვენ და ეს ადამიანი დაოჯახების პერსპექტივით შევეკითხოთ და გადავიდეთ მერე სხვა საკითხზე. დაოჯახების პერსპექტივით 4-იანი, 7-იანი აქ ამოდის 8-იანის კვერთხები. ხელის შემშლელი ფაქტორი, ვიღაცა გიშლით ხელს და ესეც მამაკაცი გიშლით ხელს, რომ თქვენ დაოჯახდეთ აი ამ პიროვნებაზე. მამაკაცი გიშლით ხელს, მესამე პიროვნება. ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი გყავთ. თქვენ ჩახართ ძალიან ისეთი ქარიზმატული, მიმზიდველი, შარმიანი ქალი. თქვენკენ მოქრის ძალიან დიდი სიჩქარით კვერთხების რვიანი, ეს არის პერსპექტივა დიდი ბედნიერების. მოიჩქარის უსრაფესად. ნახოთ აბა, ნახოთ უსრაფესად მოდის. აქ ამოვიდა 9-იანის კვერთხები. რაღაცა სიტუაციაზე იკავებთ თავს და სულ ტყუილად იკავებთ თავს, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ ჩემო კარგო, აი ესეთი პარტნიორი, ესეთი ბედი.
შეიძლება ითქვას, რომ აი ეს რაინდი, რომელიც თქვენ გაგვერდებათ, არის ეს. Ეს პიროვნება, რომლის გარდასახვაც მოხდება, გესმით? Ჯერ თავს ბოლომდე არ გაცნობთ ეს ადამიანი, აი ეს რაინდი, რომელიც თქვენ გაგვერდებათ, მაგრამ ბოლოს რომ გაიცნობთ, ეს არის შემდგარი პიროვნება, საკუთარი ბიზნესი, საკუთარი ფინანსური შემოსავალი, შესანიშნავი მეგობარი, შესანიშნავი მეუღლე იქნება, შესანიშნავი მამა იქნება თქვენი შვილებისთვის. Მოკლედ, ეს არის შესანიშნავი მამაკაც, როგორც ქმარი. Apoi, nahot, nahot, ehlam, nahot, nahot, idev dausat, echiori, șeghithop, iradul, tirtuba, stan, da, nahbila, tesaris, israt, smodis, jackpot, vitrunga, gahare, apoi, nahot, șeghithot. Idev rașeile, baihos. Tu sfoara, periargam, ucidebeze, ghesaris. Apoi, nahot. Momavlidan, raga, gahare, tzalian. Ძალიან. Ხო, პირველ რიგში ხლა პირველი არკანი ამოვიდა ის, რომ წმენდა ხდება, წმენდა ენერგეტიკულ დონეზე, თქვენი ეხლანდელი სივრცის, წარსულიდან წამოსული აი ამ რაღაცა ნეგატივებისგან, წმენდა ეს ყველაფერი, უარყოფითი ფიქრები, ნერვიულობა, სევდა, დეპრესია, ეს ყველაფერი გადადის წარსულში. Da, თქვენ ჩანხართ შეყვარებული, შეყვარებულთან ერთად ჩანხართ თქვენ. Აი ეს დავაბრუნეს. Და ჩანხართ შეყვარებულთან ერთად. Როგორც ეთყობა, თქვენ რაც გაგახარებთ, არის ეს. Აბა ნახოთ. Თქვენ რაც გაგახარებთ მომავლიდან, არის ეს. Ურთიერთობა საყვარელ ადამიანთან, რომანტიკული ძვირფასი ურთიერთობა. Შეყვარებული მამაკაცი თქვენზე. Თასების მეფე ამოვიდა, ისევ და ისევ. Ხედავთ, თავიდან რაც ამოვიდა, ისევ ის მეორდება. Არადა რამდენი ავჩეხე, ხო დაინახეთ ამ ნერჩი ხალხი დასდას. Თქვენს გვერდით დგას მოსიყვარული ადამიანი, ძალიან სათნობუნების მიმტევებელი, ქველმოქმედი, აი გულს რა მოიღებს და მოქცემთ, აგრეთვე მორწმუნე, სამყაროსთან დაახლოვებული პიროვნება, ემოციური მგრძნობიარე, სენსიტიური და რომანტიული ადამიანი. Randina de ertkuli ikneba es adamiani tkventvis, vnakhot. Randina de ertkuli ikneba es adamiani tkventvis. Shvidianis monetebi amovida, es adamiani ertkuli ikneba, ki batona. Magram ai kho geunebit, rotsa bedniyeri arkanebi amodis ikve rom ar amovides tsqalkvesha dinebebi da ase vtkvat. Ai ცოტა ისეთი ნეგატიური აზრების მქონე ადამიანი მოშორნე რა, ისე არ შეიძლება პარალელურად სინქრონში. Ამოდის ქალბატონი, რომელიც ეცდება რომ შეგიშალოთ ხელი ამ ძვირფას მამაკაცთან დაახლოვებაში. Მაგრამ თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, თქვენკენ არის უპირატესობა. Ar შედრკეთ, თქვენკენ არის უპირატესობა, იმიტომ რომ თქვენით არის მოხიბლული ეს ადამიანი, თქვენით. Აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია შემოკარგო. Მოკლედ მოლოდინის რეჟიმია. Ეს კაცი ელოდება მოლოდინის ელოდება თქვენთან ურთიერთობის გასერიოზულებას. Აი ესე. Ნახეთ. Შეხედეთ, რაც მოდის თქვენთვის მომავლიდან. Ურთიერთობის დალაგება საჭირო და დალაგდება კიდევაც. Თქვენ ჩანხართ აი ესეთი გაძლიერებული. Თქვენი მორჩილია ფაქტიურად. Თქვენ დაიმორჩილეთ, მონუსხავთ ამ ადამიანს თქვენი სიკარგით. Აი ესეთი სიტუაცია ჩანს, ნახეთ. Ყველაფერი კარგი. Ყველაფერი კარგია, მართლაც. მართლაც დიდი ბედნიერება მოდის. Ну, ეხლა იცით რა არის, ვისთვის რა არის ბედნიერება, მაგრამ თქვენთვის ეხლა ვინც მიყურებთ, ალბათ უმეტესობისთვის აი ეს არის ბედნიერება. ვიღაცისთვის ფინანსური საკითხია ბედნიერება და იმაში ხედავს ჯეკპოტსაც და ყველაფერს. მაგრამ თქვენთვის აი ეს არის ჯეკპოტიც და ყველაფერიც, რომ თქვენ გაგიმართლოთ პირად ურთიერთობაში და აი ეს არის გამართლება. Სამი არკანი შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. Ახლო მომავლის
დიდი სიხარული, რომელიც ჯეკპოტივით გაგახარებთ. Ძალიან მომეწონა ეს სიტყვა რაღაც და ავიგვია და რამდენჯერმე გავიმეორე ჯეკპოტი, ჯეკპოტი, ჯეკპოტი. Მოკლედ, დიდი სიხარული მოდის და გაიხარეთ შემოგარგებო. Ესე იგი, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Მოიწონეთ ეს ვიდეო. Თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია. Პირველ რიგში თქვენთვის, როცა კარგი ინფორმაცია მოდის. Შემთთვის როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. Და სანთელით ჩაიწვა. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი. Და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული, გახარებული და გაბედნიერებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სულ ასე ბედნიერად გევლოთ. მომავალ შეხვედრამდე.